თბილისის საქალაქო სასამართლომ კონტროლის პალატის შუამდგომლობა დააკმაყოფილა და კოალიცია ქართულ ოცნებაში შემავალ პოლიტიკურ პარტიებს 2.383.017 ლარის ჯარიმა დააკისრა. კონტროლის პალატამ ქართულ ოცნებაში შემავალი პოლიტიკური სუბიექტების სამართალდამრღვევად ცნო. როგორც პალატის განცხადებაშია, ნათქვამი შეპესე მენეჯმენტ სერვისმა საკუთარი სახსრებით დაიქირავა და 476.614.011 ლარის სარემონტო სამუშაოები ჩაატარა საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში არსებულ კოალიცია ქართული ოცნების საოფისე ფართებში. შეპესე მენეჯმენტ სერვისის მიერ პოლიტიკური სუბიექტების სასარგებლოდ განხორციელებული უსასყიდლო მომსახურება სასამართლომ უკანონო შემოწირულობაც ცნო. ქართული ოცნების ადვოკატები საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებას არ ეთანხმებიან და 48 საათის ვადაში საპელაციო სასამართლოში გაასაჩივრებენ. სამართლომ დადგენილად მიიჩნია ისეთი ფაქტები, რომლებიც მას თავად არ გამოუკლევია. არამედ დაეყნო სხვა სასამართლოს გადაწყვეტილებას, რომლის მხარეებს ნაწილი დაჯარიმებული პირებისა საერთოდ არ წარმოადგენდა. ეს არის სამართლის ერთ-ერთი ყველაზე ფუნდამენტური პრინციპის დარღვევა. პოლიტიკურ პარტიებს არ აქვთ ასეთი ფულადი სახსრები. აქედან გამომდინარე, დაედება მათ ანგარიშებს ალბათ ყადაღა. ატარდა, ესე ვთქვათ, სარემონტო სამუშაოები, როგორც თავად აღნიშნავენ, და ჩვენ ამ კოალიციას შეუერთდით. ჯერჯერობით არაოფიციალურად, მაგრამ შეერთებულები ვართ, რა თქმა უნდა. მაისის თვეში ეს რაღაც წარმოუდგენელი ცინიზმია, ეს არის აბსურდის სიატმა. რა თქმა უნდა, დაყადაღდება ჩვენი ანგარიშები, კი ბატონო, დაყადაღდეს. მე ვიღებ, არ გვექნება ოფისები, მიაცის ქვეშ ჩავატარებ შეკრებებს.